მოვახმარე ჩემ შვილს. იმიტომ რომ მასში ერთ-ერთი ძალიან უნიკალური შემადგენელი კომპონენტი არის უჯრედისი, კლეტჩატკას რო უწოდებთ, რომელიც კუჭნაწლავში ბიფიდობაქტერიების სასარგებლო ბაქტერიების აღდგენას უწყობს ხელს და ჩემი შვილი იყო ყველაზე პრობლემატური ამ კუთხით, ნაწლავური პრობლემა ჰქონდა უკვე 2 წლიდან და ნუ ვიცოდი რომ ვერ ვუგვარებდი ვერანაირი მედიკამენტებით და აი როდესაც ოჯახში ეს შედეგი დაიდო, პირველივე ჩემ შვილს გავუხსენი. აი ამის შემდეგ უკვე ფრთები შემესხა, რასაც ქვია, შედეგები იმდენად ხანგრძლივი და იმდენად ფუნდამენტალური, რომ აი რასაც წლები ვერ ვაგვარებდით, ეს პრობლემა დისბაქტერიოზის მოგვარდა.